გამარჯობათ. დღეს მინდა ვისაუბრო D ვიტამინთან ერთად სხვა დანამატების მიღების აუცილებლობაზე. ხშირად გვეუბნებიან, რომ D3 ვიტამინთან ერთად აუცილებელია K ვიტამინის მიღება, ისე D ვიტამინის მიღება არის გადაყრილებული, რომ საჭიროა მაგნიუმი, რომ საჭიროა კალციუმის მიღებას და ასე შემდეგ. კაცმა რომ თქვას, ეს გამონათქვამები უბრალოდ სწორი არ არის. მაგნიუმის, კალციუმის და თქვათ კიდევ სხვა რამეების მიღება D3 ვიტამინთან ერთად საჭიროა მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი გვაკლია. თქვათ, გვაქვს მაგნიუმის დეფიციტი, კი ბატონო, მაშინ მაგნიუმი უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ D ვიტამინის მიღება ასე ვთქვათ, უკვე აღარ იქნება ისეთი ეფექტური. მაგრამ რეალურად გვაკლია კი, ეს უნდა გავარკვიოთ. ეხლა რაშია საქმე? D ვიტამინი არის ისეთი რამ, რაც პრაქტიკულად ყველას აკლია და ყველას აქვს დეფიციტი. არც ერთ საკვებში არ არის D ვიტამინი საკვები რაოდენობით, საკმარისი რაოდენობით. ერთადერთი ეს გამონაკლისი არის მინდორში გაზრდილი სოკო, რომელიც მზის რადიაციას იღებდა და ისიც D2 ვიტამინი შეიცავს და არა უფრო ეფექტურ D3-ს. ეხლა, რაც შეეხება K ვიტამინს, კი ბატონო, რომ მოგიყვებიან იმ ბიოქიმიას რა ურთიერთობა მიმდინარეობს, ეხლა მაგით მე აღარ დავამძიმებ ამ ვიდეოს. D ვიტამინსა და K ვიტამინის შორის ავიწყდებათ ასეთი რამ, რომ K ვიტამინი ისეთი დეფიციტური არ არის, როგორიც D ვიტამინია. K ვიტამინი ძალიან ბევრი არის ფოთლოვან მწვანეში, ოხრახუში განსაკუთრებით. იმდენად ბევრია ოხრახუში, რომ ვისაც კოაგულაციური პრობლემები აქვს და ჰიპერკოაგულაციისაგან და ტრომბოზებისაგან აქვს მიდრეკილება, ოხრახუშს უკრძალავენ კიდეც. თქვენ წარმოიდგინეთ. მართალია, მწვანილებში ლაპარაკია მწვანე ფოთლოვან მწვანილებზე. ვიტამინი არის K1 ფორმით, ხოლო D ვიტამინთან ურთიერთქმედებს K2, მაგრამ საქმეც იმაშია, რომ ორგანიზმში, თავის ტვინში, რეპროდუქციულ ქსოვილებში ხდება გარდაქმნა K1 ვიტამინისა K2 ვიტამინად. ასე რომ K2 ვიტამინის დეფიციტი ასე მარტივად არ წარმოიშობა, თუ ადამიანი საკმარისად მრავალფეროვნად იკვებება. და რეალურად გადაყრილებული არის აი ამ K2 დანამატიანი ვიტამინის მიღება ძალიან ბევრი ადამიანისათვის. ის არ არის საჭირო ყველასათვის, ის საჭიროა მათთვის, ვისაც ეს ვიტამინი აკლია. ზუსტად ისევე მაგნიუმი საკმაოდ ბევრი საკვები ვიცი, რომელშიც მაგნიუმია. ელემენტარულად ეს არის მზეს უმზირა. ეს არის, თქვათ, კვახის თესლი. მასში მაგნიუმი ძალიან ბევრია. ბევრი კი არ არის, მართლაც ძალიან ბევრია. ასე რომ არავით არის საჭიროება მაგნიუმის დანამატისა არ აქვს. და კალციუმით ხო რძის პროდუქტები მოიხსენებათ სავსეა. ზოგი მეც შეიცავს, ზოგი ნაკლებს, მაგრამ არის. და ვიღებთ მას ისეთი რაოდენობით, როცა ნორმალურად და სწორად ვიკვებებით, რომ დამატებითი ამის მიღება, კალციუმის დანამატების მიღება საჭირო სულაც არ არის. ხლა მე მესმის ექიმების, რომ მათ უნდათ შეიძლება მეტი წამალი გაასაღონ და მეტი საკვები დანამატი, მაგრამ ბოდიშით. უნდა გასახდეს ის, რაც გვჭირდება და რაც არ გვჭირდება, ის არ უნდა შევიძინოთ და არ უნდა მოვიხმაროთ. ასე რომ, თითოეული ეს, რაც მოგახსენეთ, რომ D3 ვიტამინი K2-თან ერთად საჭირო ამ შემთხვევაში, თუ ის მართლაც გვჭირდება და მართლაც აქვს K ვიტამინის დეფიციტი. ასევე შენ ხარ ჩემი ბატონი, თქვათ იგივე მაგნიუმზეც და კალციუმზეც იგივე შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი K
გარდა D3-ისა, უბრალოდ D ვიტამინისა, დეფიციტური არ არის და საკვებში როგორც წესი საკმაო რაოდენობით გვაქვს. დღეისათვის სულ ეს იყო, ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ.